freedom, human rights, security. The United States and Georgia have had a great care for those who have fought together. To your nation, but to freedom and a privilege for the United States to win the war and hostilities are over. But since retiring, have had the opportunity in those 5 years doing that with my partner, this initiative and runs all of our programs. Კიდევ ერთი დელეგაცია, კიდევ ერთი მხარდაჭერა ჩვენი მნიშვნელოვანი პარტნიორებიდან, ამერიკელებიდან. დღეს თავდასხმის სამინისტროში კვესტუმრა პოლკოვნიკი ჰაუსი და პოლკოვნიკი ამიდონი, რომლებიც არიან ბუშის ინსტიტუტის წარმომადგენლები. ისინი მუშაობენ მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებში, აქვთ უდიდესი გამოცდილება დაჯილდოებულ სამხედროებთან ურთიერთობის. ეს იქნება სპორტული მიმართულება, ეს იქნება ქველმოქმედება, ეს იქნება ფსიქოლოგიური მხარდაჭერა თუ ასე შემდეგ. მათი თანადგომა და გამოცდილების გაზერება ძალიან მნიშვნელოვანია კერძოდ ჩვენი ფსიქოლოგიური დეპარტამენტისთვის. მინდა მადლობა გადაუხადო მათ ჩამოგზავნებისათვის და ბატონ მინის მხარდაჭერისათვის. დარწმუნებით მინდა ვთქვა, რომ ვიზიტი იქნება ძალიან შედეგიანი და ნაყოფიერი. ჩვენი საქართველოში ვიზიტი დაჭრილი და დაშავებული ქართველი სამხედრო მოსამსახურეების პროგრამის მხარდაჭერას ისახავს მიზნად. საქართველოს ამერიკის შეერთებული შტატების სახით ძალიან ახლო მეგობარი, მოკავშირე და პარტნიორი ხავს. თავისუფლების, უსაფრთხოებისა და ქვეყნის აღმავლობის მიმართულებით. ჩვენამ მეგობრობასა და პარტნიორობას ავღანეთში მიმდინარე მისიის გარეთაც ვაგრძელებთ დაჭრილი სამხედროების რეაბილიტაციის დახმარების კუთხით. ასე რომ ჩვენთვის პატივია საქართველოსთან თანამშრომლობა, მათ შორის 2016 წელს დაშავებული სამხედროების ძლიერთა თამაშებში მონაწილეობის დროს. აღნიშნულ შეჯიბრებაში ქართულმა სამხედროებმა მჯდომარე ფრენბურთში ბრინჯაოს მედალი აიღეს. ამ ყველაფერში მთავარია თუ როგორ ხდება დაშავებული სამხედრო მოსამსახურეებისა და მათი ოჯახის წევრების რეაბილიტაცია. სწორედ ეს ამ მეგობრობა და ძმობა, რასაც საზღვრები არ აქვს. ამერიკელ დაშავებულ სამხედროებს ზუსტად იგივე წინააღმდეგობები აქვთ, რაც აქ საქართველოში, ქართულ დაჭრილ ჯარისკაცებს. სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანია გასვლითი ვიზიტები, გამოცდილების გაზიარება. გულწრფელად ვიტყვი, რომ საქართველო ნამდვილად შეიძლება იყოს მსოფლიოში მაგალითი, თუ როგორ შეიძლება დაეხმარო დაშავებულ სამხედრო მოსამსახურეებს რეაბილიტაციის პროცესში.